ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესაც სწავლოთ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. Ეგთან მაინც არ უნდა იყოს კაცი გაბედულად მიხვიდე და ან გაწნევა გაგიზომოს, ან პირველი დახმარება ჩაგიტაროს. თუ სვირ შეასრულა შემიძლია, მაშინ ამათ აღარ ყოფილვარ. თუ გაგვიჭირდა რამე და ან წნევა აგვიმაღლდა და რაღაცა სასტრაფოს უძახით. ახალციხის მუნიციპალიტეტის სამსოფელს, სვირს, ბოგასა და ტატანის ერთი უბნის ექიმი და ექთანი ემსახურება. Სამივე სოფელში 220 ოჯახი ცხოვრობს. მოსახლეობის უმეტესობა უბნის ექიმის მომსახურებით უკმაყოფილოა. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ სოფლებში ექიმი არ მიდის. ექთანი კი ყოველას მომსახურებას ვერ ასწრებს. Ну, ай, ро დაგინიშნოს იმ ექიმა ნევსი. ან რაღაცა ისა აქ გააკეთებინო. იმან რო დაგინიშნოს ნევსი, ექიმა უნდა წახვიდეს ფიში უნდა იკეთო, ხო? ხელა კილომეტრი 2 კილომეტრი თუ კი ვიარე, იქა ნევსი აღარ მჭირვებია, რა თქმა უნდა. Twenty nuts gzari, art scaliari so persia, art ekimia, art ekim, mea da minakia comia caravina, da ravitsimia. Maro Shubiti, the Swedish territory, Lorganoshi, ectnad Swedish Elia Mushaops. Ambops from patient absambulatoria shik irashi or Jerem Sahureba. He said Taschir deba, old Gurat Sakshitsireps. Missit commit ekimi madina diaconashuri so persi tveshi or Germidis. Ubisakima Sankotiskari just and so barriari surwa. Ekthan maki gutkhra rom ambulatorias medikamentebis problema aqs. 60, 70 modis tveshi. Bevri modian. Mtavresat mokhutsebi da bavshvebi. Satyo medikamentebi ar mak. Ra tu met titon ar shevidini. აღნიშნულ სოფელში ამბულატორიის მშენებლობა თებერვალში დასრულდა. აქ პირველად დახმარებისთვის საჭირო თითქმის ყველა აპარატურა აქვთ, მაგრამ ზოგი მათგანი ჯერ ისევ გაუხსნელია, მაგალითად კარდიოგრამის აპარატი. სტერილიზაციის აპარატს კი ის კაბელი არ მოყვა, რითაც დენის წყაროსთან შეაერთებენ. არა, არა, არც ვიხმარეს. აქ ისეთ უმას ვარ ვაკეთებთ. სტერილიზატორიდან მიმუშავოთ. ჯერჯერობით ასეთ თონეზე არ ვაცასული. Სოციალური მომსახურების სააგენტოში ამ პრობლემის შესახებ იციან. სააგენტოში ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ექიმი სოფელში ვერ მიდის, პაციენტები თავად მიდიან მასთან, ახალციხეში და იმ მომსახურებასაც იღებენ, რაც ეკუთვნით. რაც შეეხება ამბულატორიისთვის საჭირო მედიკამენტების შეძენას, ეს უბნის ექთანს ევალება და ამისთვის მათ ხელფასები გაეზარდათ. მიუხედავად იმისა, რომ უტრანსპორტობის გამო ვერ ხერხდებოდა ამ ექიმის ასვლა ამბულატორიაში, იქ მცხოვრები მოსახლეობა აკითხავდა თვითონ ქალბატონმა დინას სტაციონარში და იმ მომსახურებას, რომელსაც მოიცავს სოფლის ექიმი, ყველა ბენეფიციარი ღებულობდა. გარდა ამისა, თვითონ ამბულატორიაში არ ჰქონდათ წყალი, არ ჰქონდათ დენი და შესაბამისად ეხა ის აპარატურა, რომელიც აქვს ექიმს მიკუთვნებული გამოსაკვლევად პირველადი ბენეფიციარებისთვის, ვერ ხდებოდა ამის გამო მისი მოქმედება. სოციალური მომსახურების სააგენტომ ტრანსპორტის საკითხის მოსაგვარებლად დახმარება გამგეობას თხოვა. გამგებლის მოადგილე ამბობს, რომ მართალია ამ საკითხის მოგვარება მუნიციპალიტეტის მოვალეობა არ არის, მაგრამ ვინაიდან მოსახლეობა ზარალდება, სატრანსპორტო კომპანიას დაელაპარაკნენ და ამ სოფლისკენ ერთი მარშრუტი დაემატება. გარდა ამისა, ამბულატორიაში მოგვარდება წყლისა და შუქის პრობლემაც. სვირის მიმართულებით, თუმცა არის სოფლის ექიმი, ვესაუბრეთ და საბოლოოდ ჩვენ შევთანხმდით, რომ ყოველი კვირის პარასკევს იქნება ის აუცილებლად ამ ტერიტორიულ ორგანოში, სვირი ბოგა ტატანის მიმართულებით. ვიდრე ეს პრობლემები მოგვარდება, ადგილობრივებს ერთადერთი გამოსავალი აქვთ. პირველადი დახმარების საჭიროებისას სასწრაფო დახმარების სამსახური გამოიძახონ.